გამარჯობა, მეგობრებო. მოგესალმებით. ესე იგი, გუშინ რომ მზია მაღლობებს ის არ გაეკეთებინა, რაც გააკეთა. მე ამ ვიდეოს არ გადავიღებდი. ეს რა ვნახე? ესე იგი, ეს სპეციალურად სასამართლო დარბაზში 8 საათო დგომისთვის მომზადებული ადამიანი ეს. ეს სპეციალურად მომზადებული ეს, ჰა? მე იქ მარტო 8 საათი ხო არ არის ეს, ხომ მანამდე მიიყვანეს იქ, მერე წაიყვანეს და თქვენ წარმოგიდგენიათ? რას უძლებს ისი ეს ადამიანი? ანუ გამახსენდა ეხლა ესეთი სპორტია, ესეთი სხვადასხვა ახალი სახეობის არის შედარებით თუ არ ვთქვი, ფავერს ლაპი ქვია, ანუ სილას რო უტყავენ ერთმანეთის პირისპირ უდგანან და სილას ულაწუნებს რა ხალხი და მე რაღაცა იმარჯვებს და გთავაზობთ მოვამზადოთ, ოღონდ ძალიან სერიოზული მომზადება დაჭირდება ჩვენ დგებუაძეს მოვამზადოთ ჩვენი ხო და შევაჯიბროთ, ნუ დავაყენოთ იმან ზიამ ხო უკვე დაარტყა. ხო და ეხლა დგებუაძემ დაარტყას და ძალიან დიდი საფრთხეა რომ გაუძლოს, აი მაგარად რომ მოვამზადოთ, შეიძლება მაინც გაუძლოს, ნუ. ხო და თუ ვერ გაუძლებს და დაეცემა კიდევ, ხო? მზია მაღლობელი. აი ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ მოსამართლე ამის გამო დგებუაძეს არ ჩააჯენს ციხეში.